მოგესალმებით. მოგესალმებით, ზურა, მადლობა გიხდი გადაცემაში მონაწილეობისთვის. პირველ რიგში კითხავ კომენდანტის გაუქმების მოთხოვნით საპროტესტო აქცია მიმდინარეობს ამ წუთებშიც. პრინციპში დაუმორჩილებლობა უკვე შედგა. მოქალაქეების ნაწილი იმყოფება ამ დრომდეც რუსთაველის გამზირზე. როგორ ფიქრობ, იქნება თუ არა დღევანდელი პროტესტის შედეგის მომდანი? მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მადლობა ჩართვისთვის. კი, ახლა ამ წუთში პროტესტის მეორე ნაწილი მიმდინარეობს. პირველი ნაწილი იყო მსვლელობა, მთელი ქალაქი გამოიარეთ. ახლა არის კონცერტი, არის ღამე და აქ არის უამრავი ადამიანი, რომელიც დარჩა და არღვევს მათ შორის კომენდანტის საათის რეგულაციას და აპროტესტებს კომენდანტის საათს და ითხოვს იმ ჯარიმების გაუქმებას, რომელიც საქართველოს მოქალაქეების დაუწესეს ბოლო ერთი წლის განმავლობაში კორონა რეგულაციების დარღვევის გამო. შედეგი ნებისმიერ შემთხვევაში ექნება. შედეგი არის ის, რომ ბევრმა ადამიანმა, რომელიც ამ ქვეყანაში ცხოვრობს და დღემდე ემორჩილება ესეთი ტიპის შეზღუდვებს, მათ შორის პირველში კომენდანტის საათს, და თვლის, რომ ან თვლის, რომ ეს არის ნორმალური, რომ მთავრობა შეიძლება ესეთ დღომარებაში ჩაგარიოს, ან თვლის, რომ ეს არის რაღაცა შესაგუებელი ამბავი, გაინახონ ესეთი ხალხი შეხედონმა და მიხვდნენ, რომ არ შეიძლება საკუთარი მთავრობა ესე ექცეოდეს საკუთარ მოქალაქეებს. ეს არის თავარი შეხედვა. პოლიცია რომ არ მოსულა და რომ არ ყოფილა რაღაც ხელშეშლის ფაქტი, რომ დაგერღვიათ თქვენ ეს კომენდანტის საათი, რაზე მიუთითებს თქვენ შენთვის? იმიტომ რომ პრინციპში ესეთი ფაქტები გვახსოვს, როდესაც საპროტესტო აქციები იყო, არ აჯარიმებდნენ მოქალაქეებს, თუმცა მეორე და მესამე დღეს უკვე ხდებოდა მათთვის ეს რაღაცა საჯარიმო ქვითრის გაგზავნა და საქმის კურსი ჩაყენება, რომ მათ დაარღვიეს კომენდანტის საათი და უნდა დაჯარიმდნენ. ასე თუ განვითარდა პროცესი შემდეგ რა შვებით? ერთი რომ პოლიცია აქ არის სავსე, აქ რომ ნახოთ გარშემო პოლიციის მანქანები, ყველაფერი აქეთა მხარესაც და იქითა მხარესაც, თუმცა კონტაქტში არ შემოდიან, მათ შორის აქ მოქალაქეები გადიან იქით მხარესაც პოლიციები და არავის არ ელაპარაკებენ და არც არაფერს არ აკეთებენ. ამ წუთში ეს სიტუაცია ხო არას უზავერ, ნამდვილად არ ვიცი, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში არავინ არაფერს მაგ ჯარიმების გადახდას. ეგეთი ჯარიმები ჩემთან ოფისში აქვს ყველას გამოწერილი, არაერთი არავინ არ იხდის და ამ წუთის დრომარებით არც არავინ არ თხოვს მაგად გადახდას. ჟარგონს ვიხმარ, გატრუხ და არავის აღარ ეშინია. ნუ ცოტა დარჩა, ვისაც ალბათ ეშინია ჯერ კიდე ამ ჯარიმების. ვეღარ დააბავენ ხალხში, ამ ხალხს ყოველ შემთხვევაში აქ ვიც არის ჯარიმებით სახლში ვერავინ ვეღარ დააბავს. გასაგებია, მოკლედ ბანაზურობ, ახლა მინდა პოლიტიკურ ნაწილზე რომ გადავიდე. დღეს ლეიბორისტული პარტიის ოფისში ჰქონდათ შეკრება. საიდანაც გამოსულება, მაგალითად თქვენ თქვით, რომ კიდევ ერთხელ ქსურთ პარლამენტს მიმართოთ მანდატების გაუქმების მოთხოვნით. როგორ ფიქრობთ, ესეთი მოთხოვნა და კიდევ ერთხელ მიმართვა პარლამენტისთვის არ იქნება ხელისშემშლელი გარემოება, თუნდაც იმისთვის, რომ მოლაპარაკებების პროცესი გაგრძელდეს? იმიტომ რომ შეთანხმება თუ შედგა, მთავარი პირობა ხომ ეს არის, რომ ამ შეთანხმების შემდეგ თქვენ შეხვიდეთ პარლამენტში? ერთი რომ ამაზე შეთანხმება თვითონ ლეიბორისტების ოფისში არ ყოფილა, ეს იყო ჩემი წინადადება. უბრალოდ მე წამოვედი, იმიტომ რომ აქციაზე მოვდიოდი და ფიზიკურად ვეღარ გავესწარი რაღაც ეგეთი საკითხების განხილვას, თუმცა ჩემი პოზიცია არის, რომ პირიქით მგონია ეგ დააჩქარებს პროცესს და შეიძლება ბიძგი იყოს იმისათვის, რომ შეთანხმება რაღაცა სწრაფად შედგეს. გასაგებია, მამუკა მდინარაძემ გიპასუხათ, ბატონო ზურაბ, უკვე სხვათა შორის არ ვიცი თქვენ ხართ თუ არა საქმის კურსში, მოკლედ წაგიკითხავთ მამუკა მდინარაძემ რა თქვა, რომ ეს არის საბოტაჟის ერთ-ერთი მკაფიო გამოხატულება და ჩვენ ამ საბოტაჟის წინააღმდეგ ბერკეტი ავამოქმედეთ და არ დავუკმაყოფილებთ ამჯერადაც ამ მოთხოვნასო. მოკლედ თუ მიმართავთ, ანუ მე რო სადღაც მუშაობა არ მინდა და უარს ვიძახი სადღაც მუშაობაზე, ეგ ყოფილა საბოტაჟი. მე გასაჩივრებული მაქვს სხვადასხვა წინა დადგენილება საკონცერტო სასამართლოში და ჯერ კიდე აქამდე ველოდები, რომ საკონცერტო სასამართლომ სხვა ჩანიშნოს და გაარკვიონ აქვს თუ არა ვინმეს დედამიწაზე, არამხოლოდ საქართველოში, უფლება რომ ეს სადღაც სამსახურში დამაბას. მე არასოდეს მივიცი არავისთვის გავსი უფლება და არ გონია ესეთი უფლება ვინმეს რაიმე დოკუმენტით ენიჭებოდეს. გასაგებია. ბატონ ზურავ, მე მინდა გკითხოთ ასევე 15 მაისს დაგეგმილ საპროტესტო აქციასთან დაკავშირებით. როგორც ვიცით, დღეს ლეიბორისტული პარტიის ოფისში ამ საკითხზეც იმსჯელეთ, რაღაც 15 მაისის შტაბს ქმნის ოპოზიცია, როგორც გავიგეთ, იწყება რეგიონებში გასვლა და ასე შემდეგ. თქვენ როგორ უყურებთ აი 15 მაისს დაგეგმილ აქციას? როგორც ითქვა, შეიკრიბებით და აღარ იშლებით?
სანამ არ მიაღწევთ სასურველ ბიზანს. მე არ ვიცი, ანუ საწუხოთ მე ადრე წამოვედი და ეგეთ რაღაც გეგმების განხილვა სანამ დაიწყო და მანამდე მომიწია დატოვება, რომ აქცია სულ ერთებოდი, ამიტომ დეტალებში, დეტალების საქმის ფულში არა ვარ, რაც ვიცი ერთადერთი არის ის, რომ მობილიზებას აპირებენ რაღაც ყველა პარტიები 15 მაისს, რომ რაღაცა მასშტაბური აქცია იყოს. აი ეს ვიცი, მეტი ინფორმაცია მართლა არ მაქვს. მე მოგიყევით უკვე რა ინფორმაციაც თქვენ არ ქონდათ, მე ჩაგაყენეთ საქმის კურსში და მითხარით მაშინ რას ფიქრობთ. ანუ რასთან დაკავშირებით? ის რომ 15 მაისს შეიკრიბებით, არიშლებით და რჩებით რუსთაველის გამძირზე, მანამ სანამ არ მიაღწევთ სასურველ გეგმას. ეფექტურია ეს თქვენი შეფასებით? შედეგის მომტანი იქნება? ეგეთი რაღაცეები ზოგადად წდება პროტესტის დინამიკიდან გამომდინარე. ხო, ამიტომ არ ვიცი, რაღაც თიმები შევიდა კითხა კომენტარი მაგედა რეგიონში გასვლაზე, მე პირადად არ ვაპირებ ფარსად რეგიონში გასვლას, მათ შორის ჩემეულჩევის დიდი ნაწილი თბილისში არის და 15 მაისისთვისაც ვაპირებ რაღაც ცალკე მომზადებას. ცალკე მომზადებაში რას გულისხმობთ? ანუ გიჩი თავის ელექტორატთან იმუშავებს რაღაცა ინდივიდუალურად ცალკე, მაგას გულისხმობთ. რატომ დგას ამის აუცილებლობა ბატონ ზურაბ, რომ ცალკე იმუშავოთ თქვენს ელექტორატთან? მესმის, რომ შესაძლოა ასეთი სურვილი კონდეს, მაგრამ როდესაც არსებობს საერთო მიზანი და საერთო გეგმა, არ მგონია ასე და იმიტომ. და მეორე მხარე არ გონიათ არასწორი თუ? მეორე მხარე არ გონიათ უფრო სწორედ სწორი? არა, მეორე მხარე არ ვიცი რას ნიშნავს, მაგრამ სწორი მგონია, რომ გიჩმა თავის ელექტორატთან იმუშავოს ცალკე, ჩვენ ყავს სპეციფიკური ელექტორატი, მათ შორის ძირითადად თბილისში და მათთან ჭირდება მუშაობა, თუნდაც იგი 15 მაისის ისო, რაც შეიძლება ბევრი ადამიანი გამოვიყვანოთ. გასაგებია და ბოლო კითხვა მინდა დაგისვათ, ბატონ ზურაბ, ფიქრობთ თუ არა არსებულ ვითარებაში და დენიელსონის მეორე მცდელობის მიუხედავად, ამ წარუმატებელი დიალოგის შემდეგ, რომ შესაძლოა რაიმე ტიპის მოლაპარაკებები გაგრძელდეს ქართულ ოცნებასთან? ამას გეკითხებით, იმიტომ რომ დღეს ხელისუფლებამ თქვა, რომ თუ მოლაპარაკებების შემდეგი რაუნდი შედგა, ჩვენ მზადვართ დოკუმენტს ხელი მოვაწეროთ რამდენიმე შენიშვნის გათვალისწინებით, თუმცა მზადყოფნა გამოთქვეს, ანუ მარტოც რომ მოაწერონ, როგორც მივხვდი, მოაწერენ ისინი ამ დოკუმენტს ხელს. კი, მე მოლოდინი მაქვს, ზირ არ დასრულებულა ეს პროცესი, რასაც მე უყურებ მთელი ამ პერიოდის განმავლობაში ჩვენი დასავლელი მეგობრობის მხრიდან, ყურადღება და შეშფოთება იმდენად დიდი არის, რომ ვერ წარმოვიდგენია, როგორ შეიძლება ეხლა ხელები ჩამოუშვან. ამიტომ გონია პროცესი გაგრძელდება. როგორ გაგრძელდება, არ ვიცი, გამიჭირდება ამის თქმა, ისიც მათ შემიძლია ცალსახად ჩემი პოზიცია არის ის, რაც იყო აქამდე, რომ თუ იქნება ახალი არჩევნების საკითხი, ისევე როგორც პოლიტიკური საკითხი, არ იქნება მოგვარებული, მე პირადად არ ვაპირებ ხელის მოწერას. გასაგებია. ძალიან დიდი მადლობა, ბატონ ზურაბ, და დავაზუსტებ, თქვენ რჩებით დღესღამით რუსთაველის გამძირზე? კი, ჯერჯერობით აქაო. კი ბატონო, მადლობა. ზურაბ ჯაფარიძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში.